საჩელახსრულების სამინისტროსთან ორგანიზაცია თავისუფალი ზონის წარმომადგენლებმა აქცია გამართეს. აქციის მონაწილეები სოზარ სუბარს უმოქმედობაში სდებენ ბრალს და მის გადაყენებას ითხოვენ. თავისუფალი ზონის წევრებმა სამინისტროსთან მინისტრის ფიტულის გაშვებას სცადეს, თუმცა უშედეგოდ. წარუმატებლად დასრულდა სუბარისთვის სიმბოლურად ინდაურის ჩუქებაც, რადგან მან ადრესატამდე ვერ მიაღწია. ინდაური დაცვამ შენობაში არ შეუშვა. აქციას ხმაურის გარეშე არ ჩაუვლია სიტყვიერი დაპირისპირება მას შემდეგ მოხდა, რაც პოლიტპატიმრის სტატუსის მქონე მიშა მესხი მეგობრებთან ერთად აქციაზე მივიდა. ვაპროტესტებთ ვანო მერაბიშვილის ციხიდან უკანონო გამოყვანას და სოზარ სუბარის უმოქმედობას ამ ფაქტთან დაკავშირებით. მოუყვანეთ სიმბოლურად ინდაური, რადგან ჩვენ გოგოებს მიგვაჩნია, რომ მისი საქციელი გავს ინდაურის საქციელს და სიმბოლურად ვჩუქნით. ესენი არიან ნაციონალური მოძრაობის წევრები და ვითომ ახლა არის თავისუფალი ზონა და არასამთავრობო ორგანიზაცია. სირცხვილია, რომ ეს ადამიანები ლაპარაკობენ დღევანდელ ხელისუფლებას.